ამოგვიდგენთ საინფორმაციო გამოშვება კურსორს. სპოთის საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე კომისიების თავმჯდომარეების ვინაობა გახდა ცნობილი. კენჭისყრა ფარულად ჩატარდა. Საფინანსო საბიუჯეტო კომისიას პაატა ჩაგანავა უხელმძღვანელებს. Იგი ქართული ოცნების პარტიულ სიაში შედის. 11 მომხრე, 2 წინააღმდეგი, 2 ბიულეტინი ბათილი. ქართული ოცნების პარტიიდან საკრებულოში მაჟორიტარი დეპუტატი აკაკი დარჯენია კი სოციალურ საკითხთა კომისიას ჩაუდგა სათავეში. 14 მომხრე, 1 წინააღმდეგი. Ასევე საკრებულოში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატია სამსონ კუტალიაც. მას დღეს ქონებისა და ბუნებრივი რესურსების საკითხთა კომისიის თავმჯდომარეობა ერგო. 14 მომხრე, 1 წინააღმდეგი. Infrastructure საკითხთა კომისიას კი ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიციის პარტიული სიის პირველი ნომერი სევერიან შენგელია უხელმძღვანელებს. Ამ თანამდებობაზე საკრებულოს წევრი ლევან ჩოჩიაც იბრძოდა. 8 სევერიან შენგელიას და 7 ლევან ჩოჩიას ხმები ასე გადანაწილდა. რაც შეეხება იურიდიულ საკითხთა კომისიას, მის თავმჯდომარედ ფარული კენჭისყრა დღეს ნაციონალური მოძრაობის პარტიული სიის პირველი ნომერი გიორგი შამუგი აირჩიეს. 8 მომხრე, 5 წინააღმდეგი და 2 ბიულეტინი ბათილაცნეს. საკრებულოს სხდომა გამართა და დასრულდა. ეს რამოდენიმე დღიანი გაგრძელებული სხდომა, აირჩა კომისიის თავმჯდომარეები და ულოცავ თითოეულ მათგანს და იმედი მაქვს, რომ ქალაქისთვის იშრომებენ და დამეხმარებიან, ჩვენ და ამ ქალაქს დაეხმარებიან პირველ რიგში, იმისათვის, რომ რაღაცა დავატყოთ ქალაქს, სახელმწიფოსთან ერთად ვიმუშაოთ, პრემიერთან ერთად ვიმუშაოთ და ქალაქი დავაყენოთ უკეთეს გზაზე, ვიდრე დღეს ხდება. თუ როდის გამართება საკრებულოს მორიგის სხდომა, ეს დღევანდელ სხდომაზე არ დაანონსებულა. Სამეგრელოს ქუჩაზე დღეს ტრაილერი გადაბრუნდა. მრავალი წელი აღნიშნულ ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობა ადგილობრივ თვითმართველობას დახმარებას თხოვს. მობინადრეები მძიმე წონიანი ავტომანქანების მოძრაობის აკრძალვას ითხოვენ. Ფოთში ნაბადის უბანში სამეგრელოს ქუჩაზე დღეს ტრაილერი გადაბრუნდა. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. აღნიშნულ ქუჩაზე მცხოვრები მოსახლეობა მრავალი წელია მძიმე წონიანი ავტომანქანების მოძრაობის აკრძალვას ითხოვს. ამ მოთხოვნით მათ საპროტესტო აქციები არაერთხელ მოაწყოს, თუმცა როგორც თავად ამბობენ, საკითხით არავინ ინტერესდება. მას შემდეგ, რაც დღეს ტრაილერი გადაბრუნდა, მოსახლეობამ გზა ისევ გადაკეტა. ადგილზე საპატრულო პოლიციისა და ხელისუფლების წარმომადგენლები მივიდნენ. თვითმართველობა მოსახლეობას საკითხით დაინტერესებას დაპირდა. Რამდენი წელიწადია ბრძოლებით ამ გზის ნორმალური ან წესრიგი დამყარებულიყო, ან გზა გაკეთებულიყო ნორმალურად, ისე რომ 16 ოჯახი რო ვერ დავკმაყოფილდით ამდენი წლის განმავლობაში დაიქნა. თუ ხმაჭირდებოდათ, მაშინ ვიყავით კარგი და დღეს არაფერი არა ვარ. ფანჯის გაღება არ შემიძლია, ჰაერის სუნთქვა არ შემიძლია, ძღოლები ვერ შევაჩერე. ასოციაციარული ადრე იყო ამაზე, რა თქმა უნდა, ჟელობა რო ან დაყენებული იყო ეგრეთ წოდებული მწორეალე პოლიციას რო ეძახიან, მაგრამ არც ეგ არ არის გამოსავალი, იმიტომ რომ აქ არის ძალიან ისეთი ამ გადასვლის შემთხვევაში, აი კონტეინერის გადასვლის შემთხვევაში აქ ვიბრაცია, აქ ხმაური, ამაზე წუხანეს მოსახლეობა, ამიტომ მე ჩემი აზრით გამოსავალი არის კარგი საფარის დაგება და დადგმა შემზღუდავი ნიშნების. უაპირებთ ამის გაკეთებას? ამის გაკეთება შესაძლებელია და ამას ალბათ ჩავაყენოთ კონკრეტულ სამსახურებს, საპატრულოსთან ერთად ერთობლივად ალბათ გადაწყდება ეს პრობლემა რა. მოსახლეობის განცხადებით, თუ მათი მოთხოვნა დროულად არ დაკმაყოფილდა, ისინი საპროტესტო აქციების მოწყობას ისევ გააგრძელებენ. Ფოთის ახალგაზრდული საბჭოს ორგანიზობით მალთაყვის უბანში სანაპირო ზოლი დასუფთავდა. ორგანიზატორები ამბობენ, რომ აქცია ტრადიციულ სახას მიიღებს და იგი სამომავლოდაც გაიმართება. Ფოთში მალთაყვის უბანში ყოფილი ტურბაზის ტერიტორიაზე ფოთის ახალგაზრდული საბჭოს წევრების ორგანიზობით დასუფთავების აქცია მოეწყო. მასში ვახტანგ ალანიეთს ჩაერთო. აქციის მონაწილეებმა ტერიტორია დაასუფთავეს. ფოთის ახალგაზრდული საბჭოს ინიციატივა ჩავატარეთ დასუფთავების აქცია. ეს არის ზღვაში წვეტი, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, მაგრამ ეს არის მომავალი თაობისთვის ნათელი მაგალითი, თუ როგორ უნდა მოეყვნან თავის ქალაქს. თვითონ პროცესი იყო საინტერესო, იმიტომ რომ თვითონ დამსვენებლებიც დაგვეხმარენ ამ პროცესში და მინდა ვუთხრა ყველა ფოთოლს, კიდე თხოვნად მიიღონ, კიდე შევადრონ, ეს პლაჟი არის ჩემი პლაჟი და ჩემი სურვილი იქნება, რომ არ დააბინძურონ, მოუვარონ, იმიტომ რომ ჩვენ ვისვენებთ აქ, ჩვენ მოვდივართ და რაც უფრო მეტი ადამიანი არ დააყრის, ნაგავს და ნაკლებად აყრის, დასასუფთავებელის ნაკლები იქნება და გამიხარდება ყოველთვის, როცა სუფთა პლაჟზე მომის მოგვიწევს ყველას დასვენი. დასუფთავების აქციაში პატარებიც აქტიურად ჩაერთვნენ. მე ვარ ყველაზე პატარა მონაწილე ამ აქციის და დღეს მიშა, ჩემი ბაბუა, ჩემი ძმა და მე გავასუფთავებთ მთელი პლაჟი და ეხლა ძალიან სუფთაა.
ახლოთის ახალგაზრდული საბჭოს წარმომადგენლები ამბობენ, რომ აქცია ტრადიციულ სახეს მიიღებს და იგი სამომავლოდაც გაიმართება. ფოთის კოლხეთი თურქეთში 12 დღიან შეკრებას გაივლის, გუნდის წევრები დღეს გაემგზავრნენ. კოლხეთი უმაღლესი ლიგისთვის მზადებას გადის, თურქეთში შეკრებაზე გუნდი რამდენიმე შეხვედრას გამართავს. გუნდი დღეს მიემგზავრება 12 დღიან შეკრებაზე თურქეთში, ქალაქ ანკარიდან 60 კილომეტრი დაშორება ის სპორტული ბაზა, სადაც გუნდი უნდა დაბანაკდეს და მოემზადოს ეროვნულ ჩემპიონატისთვის. გვაქვს დაგეგმილი 4 საკონტროლო მატჩი, ეს არის თურქეთის ჩეკილი, რომელიც დაბალ ლიგაში გამოდის, შემდეგ ვეთამაშებით გიოსტეპეს, ესეც თურქეთის გუნდია, გენჩლერს, რომელიც უმაღლესი ლიგის გუნდია თურქეთის და მეოთხე თამაში გვექნება აზალთან, რომელიც აზერბაიჯანის გუნდია და აზერბაიჯანის უმაღლეს ლიგაში გამოდის. სპარინგებიდან გამომდინარე ალბათ საინტერესო თამაშები გვექნება და გუნდი ყველანაირად ვეცდებით, რომ გუნდი 9 აგვისტოს დანიშნულ პირველ ოფიციალურ თამაშს სად შეხვდეს. ფოთის კოლხეთის მთავარი მწვრთნელის განცხადებით თურქეთში გუნდის სრული შემადგენლობით ვერ მიდის. ტრამები აწუხებს თემურთა ბარულავას და ლევან კაკულიას. ველოდებით დღის ბოლომდე ჩალზი სავიზო საკითხებს, რომელ ნიგერიელ ფეხბურთელი კოსიცი და ას პრობლემები შეექნა ვიზასთან დაკავშირებით, მაგრამ პირდებიან, რომ მოგვარდება. დღეს თუ ვერ მოგვარდება ხვალდაზე გაუცილებლად შემოუერთდება გუნდს. იქ უნდა შემოგვიერთდეს უკრაინელი ფეხბურთელი და განელი ფეხბურთელი, რომლებიც ამპულით არიან ცენტრალური მცველი და ცენტრალური ნახევარმცველი. ფოთის კოლხეთი უმაღლესი ლიგის თამაშებისთვის აქტიურად ემზადება. დღეს ток-შოუ თემაში იგეგმებოდა მერის არჩევნებში გამარჯვებული კანდიდატის ირეკლი კაკულიას და საკრებულოს ახლად არჩეული თავმჯდომარის ოთარ ხარჩელავას მოწვევა. კაკულიას განცხადებით ის ქალაქში არ იმყოფება და სწორედ ამ მიზეზით თემაში მოსვლაზე უარი განაცხადა. ხარჩელავამ კი გადაცემაში სხვა სტუმრებთან ერთად მონაწილეობა არ ისურვა და ток-შოუში მოსვლას მხოლოდ იმ შემთხვევაში დაგვთანხმდა, თუ მასში ირეკლი კაკულია მიიღებდა მონაწილეობას. სწორედ ამ მოტივით ток-შოუ თემა დღეს ეთერში არ გავა. დღეისათვის სულ ეს იყო, ჩვენ ორ შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.